დაიწყო თბილისის აეროპორტის რეაბილიტაცია. სამუშაოები ასაფრენ-დასაფრენ ზოლზე დღეს პრემიერმა ეკონომიკის მინისტრთან ერთად მოინახულა. ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით, პროცესი რამდენიმე წლიანი მოლაპარაკების შედეგია. სახელმწიფო ხელშეკრულება კომპანია ტავ ჯორჯიასთან 2005 წელს გააფორმა. მიმდინარე წლის მაისში კი მხარებმა დოკუმენტის განახლებულ ვარიანტს მოაწერეს ხელი, რომელიც ასაფრენ-დასაფრენის როლის სრულ რეაბილიტაციას და აეროპორტის ინფრასტრუქტურის სრულ განახლებას ითვალისწინებს. ჩვენი მთავარი ამოცანა იქნება და ეს ამოცანა შესრულებული იქნება ჩვენი პატივცემული ინვესტორის მხრიდან, რომ ჩვენი აეროპორტი შოთა რუსთაველის სახელობის თბილისის საერთაშორისო აეროპორტი იქნება სრულ შესაბამისობაში საერთაშორისო სტანდარტებთან. ყველა სამუშაოს აფინანსებს ტავ ჯორჯია, ეს არის ინვესტორი და ოპერატორი კომპანია, რომელიც თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ყავს და შესაბამისად ხელშეკრულება, რომელიც არის გაფორმებული ტავ ჯორჯიასთან. ასაფრენი ზოლი ძალიან ძველია. ჩვენ ვაპირებთ მის მოდიფიცირებას, ისე რომ ფრენებს ხელი არ შეეშალოთ. ეს ტექნიკური სამუშაოები აეროპორტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენი გათვლებით მოდერნიზაციის პროცესი მომავალი წლის ივნისში დასრულდება.